Ցոտախնից წინ Բათუმში გამართულ საერთაშორისო საჭადრაკო ფესტივალზე შავი ზღვის დელფინი, ტყიბულელი ნორჩი მოჭადრაკეებიც იმყოფებოდნენ. Ფესტივალი რამდენიმე წელია იმართება, თუმცა წელს განსაკუთრებული სიხარულის მომტანი გამოდგა ტყიბულელთათვის. 14 წლის ასაკის წარმომადგენლებში თამარ ფაშკურიძემ, ხოლო 10 წლიანებში დავით ცგიფურიშვილმა პირველი ადგილები დაიკავეს და როგორც საკუთარი მწვრთნელი, ასევე ჩვენი ქალაქი ღირსეულად დასახელეს. Ასია ჯაბუგებში ჩემპიონი გახდა ტყიბულელი მოჭადრაკე იუზა დორიძის მოსავლე დავით ცხიფურიშვილი. ჩემპიონი გახდა თამარ ფაშკურიძე, რომელიც აღსანიშნავია, რომ თამუნაცადა დათოც პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეები არიან. სკოლისათვის ჭადრაკი პრიორიტეტულ სპორტულ სახეობად მიიჩნევა და აქ ამ სპორტით დაინტერესებული მოსწავლეებისათვის სათანადოდ აღჭურვილი კაბინეტიც ფუნქციონირებს. ჭადრაკის მწვრთნელი იუზა დოლიძე მთელი აგვისტოს განმავლობაში აქტიურად მუშაობს ცალკეული ასაკობრივი ჯგუფების მიხედვით და ყოველდღიურად რამდენიმე მეცადინეობას ატარებს. ასეთი ინტენსიური მომზადების მიზეზი ბავშვთა ყოველწლიური საჭადრაკო ფესტივალია, რომელიც ტყიბულში 2 სექტემბრიდან დაიწყება. მწვრთნელი იმედს გამოთქვამს, რომ მისი აღსაზრდელები აღნიშნულ ფესტივალზე წარმატებულ შედეგებს მიაღწევენ. დაძრებული ვარ, რომ მთელი აგვისტო დავიწყე მუშაობა, რათა ბავშვთა ფესტივალი ტყიბული 2013-ზე წარმატებით გამოვიდეს. ჩემი მოსწავლეები ყოველ დღე შაფათის ჩათვლით გადაშვიდნენ ერთმანეთთან, სხვადასხვა სახლში 8 წლიანებში ვიწყებთ 11 საათზე, მე მყავს 10-იანები პირველზე, მე 3-ზე მყავს 12-იანები და 5-ზე უკვე 14-იანები, რათა გეგმავთ ალბათ 4 საპრიზო ადგილი მაინც უნდა ავიღოთ ჩემი მოსწავლეები. ნახოთ, ეს არის მინიმუმი. ჩემი გეგმა და რა იქნება, ნახოთ, რომელიც იწყება ყოველწლიურად პირველში ჩამოსვლა 2 სექტემბერს, უკვე მეხუთე წელია ტარდება და ნახოთ რა იქნება. ერთი კვირისი ბათუმში დაიწყო საჭადრაკო ფესტივალი, საჭადრაკო ტურნირი იყო, სადაც მონაწილეობას ღებულობდნენ ჩემი ორი მოსწავლე, ეს იყო 14-იანებში თამნა ფაშკურიძე და 10-იანებში დავით ცგიფურიშვილი. სხვადასხვა მიზეზის გამო მე ვერ წავყვე მათონზე, რომ ტყიბული და ყოველ საღამოს სკაიპით მუშაობდით, რომ წარმატებას ვიგვერციე. უნდა აღნიშნოთ, რომ ორივე პირველი ადგილი აიღო. ძალიან სასიამოვნო არის ეს წარმატება, არ არის პირველი მათთვის და კარგი არის, რომ ისინი ეტაპობრივად იზრდებიან და ახალ-ახალ წარმატებებს აღწევენ. რაც შეეხება სასიამოვნო არის ის, რომ ჩვენ სკოლის აღზრდები არიან. ჩვენ სკოლაში თვითონ ჭადრაკს, როგორც ასეთ სპორტის სახეობას, აკარგული პრიორიტეტი მიეჭებული, რადგან ჭადრაკი არა მხოლოდ სპორტი არის, არამედ ენების გახსნას, განვითარებას, ბავშვის განვითარებას უწყობს. ხელსა მართლა დიდი სასიამოვნო არის, დიდი სასიამოვნო არის, რომ ბავშვები არა მხოლოდ იზრდებიან და გონებრივად ვითარდებიან, არამედ სპორტულ წარმატებებსაც აღწევენ კიდევაც. გარდა მოსწავლეებისა კიდევ არის ძელი ჯგუფი მოსწავლეების, რომლებიც ემზადებიან ახლა ზაფხულის დღეებში ტყიბულის ტურნირისათვის და იმედია, რომ ის წარმატებით გამოვლიან იქ.